Kartuli utsneba mzadaris Nika Meliestvis, sadebutato upleba mosilebis sheqvetis sakitxs mkhari dauchiros, sakitxi savaraudot khval, plenarul sxdomaze gadaqdeba, martveli gundis pozitsia mkapioa, amboben rom kanonze maghla aravin dgas da, aravis miscemen uplebas, shegnebulad mouqos provokatsia sakhmtsipo institutebs. Sadebutato immuniteti imistvis ar arsebobs, rom martsarjulebis axsuleba shiaperkhos da deputati რომელიც სრულად ღიად, სასახადა შეგნებულად, გადის კანონის ჩარჩოებიდან, ხელი დააფაროს მას. შესაბამისად, როგორც საკომიტეტო დონეზე, ასევე პლენარულ სხდომაზე, ჩვენ მივიღებთ იმუნიტეტის მოხსნის გადაწყვეტილებას, რათა არავის მიეცეს შესაძლებლობა დადგეს კანონზე მაღლა. ამის შემდეგ, მხოლოდ მისი გადასაწყვეტი იქნება, დაემორჩილება კანონის მოთხოვნებს, გადაიხდის მისთვის დაწესებულ გირაოს, Tu საკუთარი პროვოკაციული გადაწყვეტილებებით დაიმძიმებს აღკვეთის ღონისძიების პირობებს. გადაწყვეტილება არის კანონმდინარეობის ერთ-ერთი მარტივი პრინციპიდან. Იმით, რომ ნიკა მელია არ იხდის გირაოს, ის არღვევს კანონს. Და თუ ადამიანი არღვევს კანონს, ჩვენ ქვეყანაში ყველა ადამიანი თანასწორია კანონის წინაშე და მას უნდა მოყვეს რეაგირება შესაბამის. Ჩვენი ოპონენტებიც კი ერთსულოვანია ამ საკითხში, რომ ნიკა მელია არღვევს კანონს. Მე მგონი ამას თვითონ ნიკა მელიაც არ უარყოფს, რომ არღვევს კანონს. Და თუ კი კანონს არღვევს, აქ რაიმე კითხვის ნიშანი რეაქციასა და კავშირებით ათქმამდე არსებობს. Იქნებიან თუ არა უმცირესობით წარმოდგენილი დეპუტატები სოლიდარულები ოპოზიციონერი კოლეგის მიმართ, ხვალ გამოჩნდება. Დღეს გაკეთებული რამდენიმე განცხადების შემდეგ ნათელია, რომ მელიასთვის მანდატის შეწყვეტას საკანონმდებლო ორგანოში სრული მხარდაჭერა ვერ ექნება. იმ მელიას შვილს, რომელმაც მე ბევრი სტენტები ჩამისვა, ვერაფრით ვერ დაუჭერ მხარს მოხსნას იმუნიტეტის. Ამ ნაწილში მაინც უნდა სოლიდარულები ვიყოთ ოპოზიციონერები. ეს ფორმალური ნაწილია. Აქ ლაპარაკი არის გირაოს გირაოზე. ჩემთვის გაუგებარი რაღაცებია. მინდა რომ უკეთესად, ისე მარტო ის რომ ამას ითხოვს პროკურატურა, ეს შეიძლება ჩემთვის საკმარისი არ იყოს. Როცა შემოვა ეს საკითხი პარლამენტში, შევეცდები დავასაბუთო, რატომ არ უნდა მოუხსნან ნიკა მელიას იმუნიტეტი იმ პირობებში, როდესაც სულ რამდენიმე დღის წინ, ერთი კვირის წინ, ჩვენ მას შეუნარჩუნოთ იმუნიტეტი და ამის მიზეზი იყო და ამის არგუმენტი იყო, რომ პოლიტიკური კრიზისისთვის, განმუხტისთვის უნდა დაგვეტოვებინა სივრცე. პარლამენტი სწორედ იმისთვის არის, რომ სწორედ ასეთი არაორდინარულ სიტუაციებში დადგეს რაღაცა პოლიტიკურ გადაწყვეტილებებზე ზევით.